აი გზალოს თუ არა ეგრეთ წოდებული ბომბაჩკები. ასაკრძალიება რა არის? იძამლება ჰერი. ბავშვებს უხარია. მომსლები ყიდულობს. მომხრე ხართ რა იკრძალოს? კი, მაგრამ ბავშვებიც რო ცოდვა. აი იკრძალოს. ძალიან ბევრი დასახიჩლებები ხდება ამ საახალწოდ განსაკუთრებით. ბავშვებს რო აძლევენ ბომბაჩკებს და დასაფეთქებლებს საში შემათვის. შობელი თუ დაცავს ბავშვს კარგად, არაფერი პრობლემა არ ექნება რა. იკრძალოს ესო. რატომ? დასაჭიროა. ქართველ კაცს ეს არ შვენის. აი მშობლების ბრალია ყველაფერია. ქნის თუ არა საფრთხეს ბავშვებისთვის? აუცილებლად. არ ვიცით მოხმარების წესები, მარცხდება ძალიან ბევრი. მე არ ვიყენებ მაგალითად და რა ვიცი თუ აკრძალავენ. ისე არ გავყიდით რომ დანაშაული იყოს. რა ვიცი ახალწლად საერთოდ უნდა იყოს ეს როლები. ეს არის ყოველად მიუღებელი და ისიც ჩვენი ქართველი ხალხისათვის კაცო. როგორ? ბილემერო მე კონუშტონს და ბომბაჩკა ბახ ბახ. დოიმადამ. დინამიტ, დინამიტ. დოიმადამ ჰერანგიში. ოკეი, თენკ იუ. ბათუმელი ხალხი ამას არასოდეს არ არაკეთებდა. დიახ, ჩვენს უსაფრთხოა. მიდის ხნეკაცი აგერ ფეხებში დაუგდებენ უცბად ბათქზე იქ საკაცმა. ბიბლიოთეკაში ვიარ და იქ იმ ხელა დიდი ის აფეთქებები მიდის რომ გავწული მეთქი პატრონი არ აღავს ქალაქს მეთქი. რამდენჯერ მაშინები აგინე მოულიან წვისზე დაბიგდებენ და ისურიან. კოლეჯი დირექტორი ვარ და ავკრძალეთ სკოლაში იმის გამო რომ უსაფრთხო იყოს ბავშვი. აი ფევერგები და იგი დიდონეზე უნდა იყოს წდებოდეს და ყველა მეორემ ისროლოს ქალაქში ეს არ შეიძლება ძმა. დიდონეზე უნდა წდებოდეს როგორც გავიგეთ ეს დიდონე ალბათ ნიშნავს. ესა გაგვახალისა ერთგვარად გამოკითხავთ. რა თქმა უნდა.